Onamtulat, halkis problema ze da halkis atkivarze saubari, rasats urkhedav samtsukharot khelisuflebis tsaromadganlebis khridan. Ეს არის მართლა აშკარა და თვალშისაცემი. Რა პარლამენტია და რა პარლამენტის წევრი ვარ მე თუ არ გაისმება იმ ხალხის პრობლემაზე და სატკივარზე, ვისაც სკოლაში ბავშვი რომ მიეყვანა იმისთვის ჩანთა შეეძინა, ამის ფული არ ქონდა ამ ადამიანს. Ან იმ ადამიანებზე რომლებიც დღე არ გამა არ მომწერონ რომ როგორ შეიძლება საქართველოს დააღწიოს თავი წავიდეს მექსიკაში. Ან იმ ისტორიების პირობებში როცა ადამიანი წერდა, პირადად წერდა, რომ სამი თვის ბავშვთან ერთად ხუთი დღის მანძილზე იყო ამ ამერიკა-მექსიკის საზღვარზე და ძლივს გადააღწია კონტეინერში ცხოვრობდა შემდეგ 10 დღე. Ამ ხალხის პრობლემაზე და ამ ხალხის გასაჭირზე თუ არ ვილაპარაკებთ, მაშინ რა აზრი აქვს ამ პარლამენტს და ამ პარლამენტში ყოფნას და ნაცვლად იმისა, რომ ამ საკითხებზე ვიყოთ ორიენტირებული, ორიენტირებული ვიყოთ იმაზე, რომ ევროპა არის მშვიდობის და უსაფრთხოების მთავარი გარანტი. Candidatii statusii არის ისტორიული შანსი და შესაძლებლობა, არა მარტო პარლამენტისთვის და აქ ყოფილი ადამიანებისთვის, არამედ ყველა დაბადებული თაობისთვის საქართველოს, რომ მშვიდობიანად გავაგრძელოთ ამ სიღარიბე არ იყოს ქვეყანაში. Თქვენ დაკავებული ხართ რაღაცა მოდელირებით რეალობის, პარალელური რეალობის შექმნით, რომ მთავარი თემა იყოს ბაიდენს და შარმიშელს უნდა თვარა საქართველოში ომის დაწყება და ამაში გამოკვეთ დისკუსიაში. Მე მესმის, რომ ამას მარტივი პრიმიტიული მიზანი აქვს. თქვენ არ გინდათ ევროპაში ინტეგრაცია, იმიტომ რომ ევროპული დემოკრატია და ოლიგარქია შეუთავსებელია ერთმანეთთან, გასაგებია, მაგრამ როგორ შეიძლება ამას მიაღწიო საკუთარი ხალხი, საკუთარი ქვეყნის დაზიანების ხარჯზე? Მე არ მიყვარს პათეტიკა და მორალის კითხვა, მაგრამ მე მაინტერესებს კითხვები. Თუ ნამდვილად დაინტერესებული ხართ ამ ინტეგრაციის პროცესით, ეს რიტორიკა რომ დასავლეთი ომს გვაძლევს, რას გაძლევთ? Მე პირდაპირ კითხვა სვავ კითხვას. Აი რა დივიდენდის მომტანია ეს საქართველოსთვის? გვეხმარება ინტეგრაციის პროცესში? Ყოველ დღე ამერიკის ელჩის ამოჩემება, ამერიკაზე სტრატეგიულ პარტნიორზე თავდასხმა, ვის ინტერესს შეიძლება ემსახურებოდეს? Რომელი ერთი სახელმწიფო დამისახელეთ, რომელი მტრული სახელმწიფოს ინტერესს შეიძლება, ან რომელი გზას თავაზობ, თუ დასავლეთის და ევროპის და ამერიკის გზა, თურმე ომის დაწყების გზა არის, საქართველოს დანგრევის გზა არის, ამ სისულელეს ვინც ამბობს? Რომელია მეორე გზა, სხვა გზას რომელს თავაზობ, რა გზას თავაზობ ჩვენ? Ეს არის პრიმიტიული ნარატივი იმისთვის, რომ შევქნათ მოლოდინი, რომ გადაიფაროს ის მარცხი, თქვენ არ ინტეგრაცია არ გინდათ და ხალხმა ის კი არ თქვას, რომ რა ცუდია, რომ ეს ისტორიული მარცხამდე მიიყვანა ქვეყანა და პასუხისმგებლობა კი არ დადგეს თქვენი. არამედ თქვა, რომ ომს აგვაცილა ქართულ მოძრაობამ და უნდა ვიზეიმოთ თურმე კანდიდატის სტატუსის არ მიღება. Და გზელვადიანი მიზანი გაქვთ კიდე, რომ ის ამ ევროპული მომხრეების რიგებს გამოაკეთეს ადამიანები, დაბკოლდეს, დაშინდეს, რომ თურმე ევროპა ომს გვაძლევს, კაცო არ ყოფილი არც ისე მნიშვნელოვანი, თურმე ჩვენი ერთ ისტორიული არჩევანი ვწდებოდით. Ai sad მიგყავთ საქართველოს გეკითხები და ამაში გინდათ მე ლაპარაკობთ რომ ოპოზიცია არისო რადიკალურიო. Ამაში უნდა გამოვყვე, ამაში უნდა ვიყოთ ანაზიერ თქვენთან ერთად, ამას თავაზობთ, ეს არის გზა? Მე მაინტერესებს როცა იქნება გამოსვლები ამ საკითხებზე, აუცილებელია რომ გავაგზელოთ ურთიერთობას სწორად საკითხებს. გამოდის პრემიერ-მინისტრი და ბორჯომის ვისუხარია ხო ხანძარი და რადიკალური და დესტრუქციული ოპოზიციამ გააჩინა შეიძლება ხანძარი, ანუ ეჭვებს აჩენს რომ ხანძარი და შემდეგ ლაპარაკობთ რადიკალიზმზე. Ირაკლი კობახიძე დაკავებულია ყოველდღე საკუთარი მოსახლეობის, საკუთარი მოქალაქეების საინფორმაციო დივერსიის მოწყობით, საინფორმაციო ტერორიზმით. ყოველდღიურად ნაცვლად იმისა, რომ პრობლემებს გადაწყვეტაზე ვილაპარაკოთ, საინფორმაციო დივერსიით არის ადამიანი დაკავებული. Და მეუბნებით, მე ვარ რადიკალური. რადიკალური კი არა ვარ. Აი ექსტრემიზმია პოლიტიკური, რასაც თქვენ აკეთებთ და კიდე კარგად ვიქცევით კონსტრუქციულად, რომ ამაზე შესაბამის რეაქციები არ გვაქვს. დავასრულოთ ეს დაპირისპირება ამ მიმართულებით და ერთად წავიდეთ ყველა ევროპაში. ეს არის ჩვენი გზა, ეს არის სტრატეგია ამაში.